ჰაკონა სულიშვილი თეთრეულის ცნობილი ბრენდის ინტიმისიმის ჩვენებაზე წარდგა, სადაც სამი ლუკი წარმოადგინა. მოდელი პოდიუმზე არაჩვეულებრივად და თავდაჯერებულად გამოიყურებოდა. ჩვენებას ირინა შეიკი და სარა ჯესიკა პარკერი ესწრებოდნენ. ინტიმისიმი იტალიური თეთრეულის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბრენდია მსოფლიოში. ჩემი ცოლის დაქალები ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სერიალი ქართულ ტელესივრცეში 8 წლის შესრულდა. სერიალის პირველი ეპიზოდი რუსთავი 2-ის ეთერში 2011 წელს გავიდა. მალევე ჩემი ცოლის დაქალები ქართველების ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ ტელეპროდუქტად იქცა. მსახიობმა ანატ ყებუჩავამ სოციალურ ქსელში ფოტოები გამოაქვეყნა, სადაც ასახულია, როგორ მხიარულად აღნიშნავენ ჩემი ცოლის დაქალების დაბადების დღეს სერიალის გმირები. ანა მღებრიშვილი მუსიკოსების დიდი შემადგენლობის თანხლებით კონცერტებისთვის ემზადება, რომლებიც ამერიკის შეერთებულ შტატებში დეკემბერში გამართება. საშობაო ღონისძიებები ფილადელფიასა და მანჰეტენზე 21 და 22 დეკემბერსაა დაგეგმილი. კონცერტების ორგანიზება საკუთარ თავზე ბუკა კარტოზია მაიღო. ღონისძიებაში სპეციალური სტუმრის სტატუსით ნიკოლოზ რაჭველი, პაატა ანდრიაძე, ლევან დეისაძე, ზაზა ცერცვაძე, უჩა მეტრეველი და ხონძი მონაწილეობენ. მაქვს პატივი დავაანონსო ჩემთვის ნანადრი კონცერტები ამერიკაში, წერს სტეფანე საკუთარი ფეისბუქის გვერდზე.